მოგესალმებით ეთერშია გადაცემა სინერგია, მოგეხსენება, ჩვენ გავდივართ ეთერში ყოველ ორშაბათს საღამოს 21 საათზე და ვცდილობთ გავაშუქოთ ის საინტერესო აქტუალური საკითხები, რომელიც საქართველოს საზოგადოების მოსახლეობის წინაშე დგას. დღევანდელი ჩვენი შეხვედრის თემა არის საქართველო და ევროკავშირი. ტრადიციულად გადაცემა მიყვავს მე და მამა თეოდორე გიგნაძეს და დღეს ჩვენი სტუმარი არის ნატოსა და ევროკავშირთან საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი ქალბატონი ელენე ბოტიცი. მოგესალმებით. ახლა თემა, რომელზედაც დღეს ჩვენ გვინდა ვისაუბროთ, არის ძალიან ფართო და რასაკვირველია, ერთ გადაცემაში ამას ჩვენები რა მოვწურავთ, თუმცა ჩვენი მიზანია, რომ დავიწყოთ, ასე ვთქვათ, დისკუსია, დავიწყოთ, ასე ვთქვათ, საუბარი იმ პროცესებზე, რაც საქართველოს საგარეო პოლიტიკურ ასპარეზზე მიმდინარეობს. მოგეხსენებათ, რომ საქართველო დღეს არის თავისი განვითარების ძალიან მნიშვნელოვან ეტაპზე. მე ვიტყვი, რომ გზა ხასაყარზეა ფაქტობრივად საქართველო. ქართველმა ხალხმა საქართველოს მოსახლეობამ ცალსახად დაუჭირა მხარი თავის დასავლურ არჩევანს. მოგეხსენებათ, საქართველოში ჩატარდა რეფერენდუმი, სადაც მოსახლეობის 70%-ზე მეტად მხარი დაუჭირა ჩვენი ქვეყნის ევროატლანტიკურ სივრცეში ინტეგრირებას და საქართველომ მოაწერა ასევე ხელი ასოცირების ხელშეკრულებას ევროკავშირთან, რითაც გადაედგა ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი ამ ეკონომიკურ-პოლიტიკურ გაერთიანებასთან ჩვენი შემდგომი დაახლოებისა. ერთი შეხედვით ეს მოვლენები და ეს ფაქტები ჩვენ გვაძლევს იმის ფიქრის საფუძველს, რომ თქვათ, რომ გადაწყვეტილია, ასე ვთქვათ, საქართველოს ამ მიმართულებით ცვლა და ეს პირადად ჩემი დიდი სურვილია, თუმცა ჩვენ ძალიან დიდი გამოწვევების წინაშე ვდგევართ. მოგახსენებათ, საქართველო არის ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ არეალში. აქ იკვეთება რიგის სახელმწიფოების თუ პოლიტიკური ბლოკების ინტერესები და ასე ვთქვათ, ჩვენ საკმაოდ ისე როგორც ისტორიულად მუდამ არ ვართ, ასე ვთქვათ, მარტივ მდგომარეობაში. ამას თუ დავამატებთ იმ სავალო მდგომარეობას, რაც ტერიტორიული მთლიანობის მიხედვით თან მიმართებაში გვაქვს ჩვენ, და ვინახავთ, რომ საკმაოდ, ასე ვთქვათ, რთულ მდგომარეობაში ვიმყოფებით. აღსანიშნავია, რომ ბოლო ხანს საქართველოში გაძლიერდა, ასე ვთქვათ, ჩრდილოური ვექტორის მიმართა, ისე რუსეთისთან მიმართებაში რაღაც მუშაობაც და ხალხის, ასე ვთქვათ, საზოგადოების თუ რა მოსახლეობის გარკვეული ნაწილის ინტერესი თუ მისწრაფება. არ ვიცი, ამას შეიძლება სხვადასხვა მიზეზი ქონდეს, მაგრამ დღეს საქართველოში საკმაოდ აქტიურად მუშაობს რამოდენიმე ორგანიზაცია, რომელიც ღიად ეწევა პროპაგანდას რუსეთის სასარგებლოდ, მოდით პირდაპირ ვთქვათ, და მოსახლეობაში შეინიშნება გარკვეული ნიჰილიზმი, რაღაც ძველი თუ არა საბჭოთა კავშირის მიმართ, არამედ რაღაც ისე რუსეთისადმი რაღაც სიმპათიების გამოხატვის თვალსაზრისით. აი, ყველა ამ საკითხზე დღეს გვინდა ჩვენ ვისაუბროთ. მამა თეოდორე იქნება ორი სიტყვა თქვენ დაამოწმეთ და შემდეგ ნელენას მოსიცით. მე შესავალი სახით ორი სიტყვით ვიტყვი და მე რა თუ მომეცემა საშუალება კიდე გავაგზავნებ. მე უპირველეს ყოვლისა ვარ მღვდელი და ჩემი კომპეტენციის ფარგლებიდან არ გამოვალ და როგორც სასულიერო პირი ვიტყვი, რომ ნებისმიერ თემაზე, როცა ქრისტიანებს ჯელობს, ყოველთვის იგი ხელმძღვანელობს უმაღლესი ღირებულებებით და ცხოვრებისეული და ყოფიერების საზრისით. როდესაც თუ ადამიანის ცნობიერება შემოსაზღვრულია მიწერი არსებობით, ასე ჩვენ ხედავთ, რაც თავდება ჩვენი გარდაცვალებით, ხო? მაშინ ერთში მისი ღირებულებათა სისტემა დაალაგდება გარკვეულ წილად, თქვათ, და თუ მისი ცნობიერება არ თავდება გარდაცვალებით, როგორც მაცხოვარი ამბობს, ადამიანმა გარდაიცვალოს სიკვდილისაგან სიცოცხლეში, მაშინ მისი ცნობიერება არის უსასრულობაში გაფართოვებული, მისთვის სიცოცხლე ყოფიერება არ შემოისაზღვრება გარდაცვალებით, ამ ქვეყნიური არსებობით, ამიტომ ფასეულობათა იერარქია არის განსხვავებული. მე როგორც მღვდელი ამბობ, რომ ქრისტეს მღვდელი ამბობ, რომ ჩვენი ფასეულობათა იერარქია უნდა განლაგდეს მარადილი ღირებულებების მიხედვით. აქედან უნდა შეფასდეს ყოველივე და ყველაფერი. ეს ერთი. და მეორე, რითაც მე შეიძლება ვიხმძღვანელო, ეს არის ჩემი საბჭოური გამოცდილება, ასე ვხუმრობ ხოლმე, ხრუშოვის დროინდელი ვარ მე, რომ დავიბადე ხრუშოვი ჯერ ცოცხალი იყო და ხელისუფლებაში იყო საშინელება. ხო და ასე რომ და ბრეჟნევის პერიოდი ხო კარგად, ანუ მე ძალიან კარგად მახსოვს ის პერიოდი და ჩემთვის აი ტანში რომ ზარავს რა, აი ეს იყო ყოველთვის
რომ ესე იგი კონიუნქტურა როგორ მუშაობდა რა თემაზეც სადაც არ უნდა გელაპარაკა და რა თემაზეც არ უნდა გელაპარაკა პარტიაზე თუ არ ისაუბრებდი და მარქსიზმის იდეებზე ანუ შანსი არ იყო რამე გასულიყო იმდანაც მზადდა რომ ისა დავამთავრე უმაღლეს სასწავლებელი და იქ კომკავშირის ოთახები იყო რა კომკავშირული ორგანიზაციის და ერთხელავარ ცალთვალით შეხედული ჩენი ქშესლის და მეორე ეს კონექტორა როგორ მუშაობდა ეს მზარავს და მეორე ცრუ იდეები როგორიც იყო კომუნიზმი რომელიც უნდა შევსულიყავი და როგორ ჩვენი ასაკოვანი მასწავლებლები როგორ დარდობდა კი არა როგორ შეგუნატროდა რა თქვენ ახალგაზრდები მოესწრებით ამ კომუნიზმს და როდესაც დღეს ხედავ მე ქართულ სინამდვილეში რომ ფასეულობათა იერარქია ლაგდება არამარადიული პერსპექტივის თვალსაზრისით და პლუს როცა ხედავ მე რომ კონიუნქტურა ამუშავდა ისე მე ძალიან არ მომწონს ეს ის რომელი ვექტორი სასარგებლოთაც არ უნდა იყოს ჩემთვის ულერთი ამიტომ რომ ნებისმიერი კონიუნქტურა და ეს ფასეულობა ეს შემოსაზღვრულობა ცნობიერებისა გვაკარგინებს იმ თავარ ღირებულებას რისთვისაც ადამიანი არის დაბადებული ესია მით უმეტეს და აი ამით დავასრულებ ხა ამ შესავლას და მე თუ ჩვენი თავარი ამ ქვეყნური თვალსაზრისით ჩვენი სამშობლოა მე მაგალითად ვერ ვხედავ რომ ვინმე ბზოგავდეს. როდესაც ჩვენ რუსეთი თავის იმპერიულ ამბიციებს ავლენს და არ ბზოგავს, ხო? ასევე არ ბზოგავს დასავლეთის სამყარო, როდესაც ის უზნეობით ეწევა ჩვენს ანექსიას. ამიტომ მე ძალიან შეშფოთებული ვარ აი ამ კუთხით, რომ აი თითქოს ჩიხში ვარ, როგორც ქართველი ესე იგი აღმოჩენილი და აი მართლა უფლის იმედი მაქვს და ქართველი კაცის სიბძნის იმედი მაქვს. და კონექტორა ცუდი იმიტომ არ შეიძლება ჩვენ ვერ დავინახოთ ვერც ერთი საფრთხე ვისაც ჩtildeოთია ქუჩილო ვისაც ჩtildeოთ დანამოთის მზე ის ვერ დაინახავს იქაურ საფრთხებს მაგრამ ისაც დასავლეთი დანამოთის მზე ის ვერ დაინახავს დასავლურ საფრთხეს იმიტომ რომ უმაღლეს ღირებულებად იქცევა პოლიტიკური ვექტორი და არა სხვა რამე ხო და ეს მზეს დალოცული აღმოსავლეთთან ამოდის და აცალოთ ამოს ამ ეტაპზე მე ამას ვიტყვი და მე ცდები კიდე თუ საჭირო იქნება ჩემი ითქოს გუდულელე დიდი მადლობა პირველ რიგში ბატონო პატრონ მოწვევისთვის და წარმატებას უსურვებ ამ გადაცემას. იმედი მაქვს, რომ ის ემსახურება საზოგადოების ინფორმირების დონის ამაღლებას და ეს იქნება გულახდილი საუბარი, დიალოგი იმისათვის, რომ საზოგადოებამ სწორედ კარგად გაიგოს, სად არის საფრთხე, საიდან მოდის საფრთხე და თუ არის ასეთი საფრთხები, რასთან არის ეს დაკავშირებული. პირველი, უნდა ვთქვათ, რომ დამოუკიდებლობისთანავე ჩვენ უახლეს ისტორიაზე ვსაუბრობ, მას შემდეგ, რაც საბჭოთა კავშირი დაიშალა, საქართველოს თავისი განვითარების ვექტორი დასავლეთს დაუკავშირა. ანუ ცალსახა თავიდანვე იყო ეს ნათქვამი. Ну, თანდათან ჩვენ მე ინსტიტუციონალიზმის მექანიზმები შემოვიდა, თანდათან დაუწყეთ უკვე თანამშრომლობა და მოვედით დღეს, როცა უკვე პროცესი ევროინტეგრაციის მიმდინარეობს. ეს აღარ არის დასაწყისი, ვართ უკვე ძალიან დიდი სამუშაო გაწეული, შუა გზაში ვართ, ევროინტეგრაციის პროცესი მიმდინარეობს. ძალიან საინტერესო იყო გამოთქმული მოსაზრებები ეს ნეობასთან, უზნეობასთან დაკავშირებით. ეს ცოტა სხვა თემა არის, მე ამ წუთას ამას არ შევეხები, მაგრამ ჩვენ როგორ ხედავთ ევროინტეგრაციის პროცესს? ევროინტეგრაციის პროცესი ემსახურება ჩვენი ქვეყნის სიძლიერეს, დამოუკიდებლობას, კეთილდღეობას, მოქალაქეზე ორიენტირებული პროცესია. ჩვენი მიზანი და თვითმიზანი რასაკვირველია არ არის ევროკავშირის წევრობა, როგორც ასეთი. არც ნატოს წევრობა. ესე აღებული. ჩვენი თვითმიზანი, რასაც მე ვემსახურები და ჩვენ ვემსახურებით, არის ჩვენი ქვეყნის დამოუკიდებლობის გამყარება იმისათვის, რომ ამ პატარა ქვეყანამ ასეთ რთულ გეოპოლიტიკურ გარემოში თავისი ადგილი დაიმკვიდროს. აი ამ პერიოდში უალტერნატივოს ვხედავთ ევროინტეგრაციის პროცესს, იმიტომ რომ თუ შევადარებთ ჩრდილოეთს და საფრთხეს, რომელიც შეიძლება მიგვავიწყდა, მაგრამ დღეს არის და ვხედავთ ამ საფრთხეს, მე ვფიქრობ, კითხვის ნიშანი არ არის, მაგრამ დასავლეთთან დაკავშირებით მე საფრთხეს ვერ ვხედავ. სად არის საფრთხე, ამას ვერ ვხედავ. შეიძლება ვწთები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ცოტა მე აქ მგონია, რომ არის უფრო შეჩვეული ჭირის ფსიქოლოგია, რომ რაც შეჩვეული ვიცით და შეუჩვეულის გვეშინია, იმიტომ რომ საფრთხე ზოგადად დასავლეთიდან რა მოდის? ადამიანის ფასეულობაზე დგას ევროკავშირი და ევროპული ინტეგრაცია. ეს არის ორგანიზაცია, რომელიც 6 ქვეყნით
Ալմաց արսեպոպա դայց խոյոքսի կեղնիտ, դա դղես մաշի ուզդարվա կեղանա։ Մատ շորիս իսետի մարդմատ դեպլուրի կեղնան բիր, ոգործերի Սաբերզնետի, Հումինետի, բուլգարետի, Մալտա, պատարա կեղանախո, իսետի տրադիցիու Հատելեպես միղեպաշի իղեպեն մոնած իլեովաս, մատիկ ատելդղեովա իզրդեպա, գանատելեպա իզրդեպա թիտովոլի մոգալակիս, դա ես սիկ ատելի խոլապերի միղես, իմիս շեմ դեկրած կաղթեն, էյուրոկավշիրիս դա նատոս Կարգիտ, ես արիս մուդմիվի կամատիս ապուծուելի, մուդմիվի կամատիս թուարա, սազուգադոյումիս նացելչի, մոսախլեումիս նացելչի, արսեպովս, ունի դավորկո, չեմ թիս է ստերեղտիմի է մագալիթատ, ռոմ այի դասավլետի մագալիթատ ուրաղացիս չեմ ու դինեմա։ Արվիցի, միվետ ենակադաց եմ էպշից միսա ու բրիամիշ ես ախեպ դա էխլացույի մեղ որեպրով, իսեցյակը տխեպերով գործարի զնեղովա, մորալի, մի առ գուլիսկով Քրիստիան ուսազեզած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 
რომელიც არის მკაცრად ქვეყნის შიდა საქმე, ქვეყნის დისკრეცია, ეროვნული კანონმდებლობის და ჩვენ ერთიან მოდელს ამასთან დაკავშირებით ვერ მოგცემთ და ეს თქვენი გადასაწყვეტია. არის რასაკვირველია ზოგიერთი პიროვნება, შეიძლება ზოგიერთი ინსტიტუცია, ზოგიერთი ორგანიზაცია, რომელიც ნებსი თუ უნებლიეთ პირიქით აპირირებს რა დასავლური ფასეულებით მისი ქმედებები, მათი გამონათქმობები ეკლესიასთან დამოკიდებულება პირიქით საპირისპირო ასე ვთქვათ შედეგს იძლევა. მაგრამ მოდი ვთქვათ ასე, რომელ სივრცეში ურჩევნია ყველა ადამიანი ცხოვრობს, ყველა ადამიანი მოღვაწეობს, მას სჭირდება სახლი, მას სჭირდება სამსახური, მას სჭირდება განვითარება, მას სჭირდება დასვენება, განათლება, ჯანდაცვა, სოციალური ყოფა. ბოლო-ბოლო მას გჭირდება, რომ მისი ქვეყანა იყოს ერთიანი, მთელი, არ ესხმოდნენ მას თავს, არ იტაცებდნენ მშვიდობა. რომელი სივრცე გვაძლევს ჩვენ ამის საშუალებას? რა მდგომარეობა გვაძლევს ამის საშუალებას და საით წასვლა მოგცემს ჩვენ ამის საშუალებას? ალბათ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ხო? ჩემთვის ეს უფრო რიტორიკული შეკითხვა არის და პასუხი თვითონ კითხვაში არის. ეს არის დასავლეთი, იმიტომ რომ პრაქტიკა გვაჩვენებს 28 ქვეყანა არის, დიდიც, პატარაც, მცირე მოსახლეობით, გაცილებით დიდი მოსახლეობით, ყველას აქვს თანაბარი ხმა გადაწყვეტილების მიღებაში და სწორედ ნატომ და ევროკავშირმა შეძლო ევროპის კონტინენტზე მშვიდობის შენარჩუნება. ის რომ ამ ქვეყნებს შორის აი უკვე 70 წელია თითქმის ომი არ გაჩაღებულა, სწორედ იმის დამსახურებაა, რომ საერთო იდეებზე, საერთო ღირებულებებზე ჩამოყალიბდნენ და ამ ღირებულებების ერთგულები დარჩნენ ბოლომდე. ჩემთვის აქ მთავარი უზნეობაზე როცა ვსაუბრობ, მე ფიქრობ, უზნეობის საფრთხე არც დასავლეთიდან მოდის, არც ჩრდილოეთიდან და არც აღმოსავლეთიდან. უზნეობის საფრთხე პირველ რიგში მოდის იქიდან, რომ ჩვენ თვითონ არა ვართ ჩამოყალიბებულები და ძლიერები ჩვენს ზნეობაში, ჩვენს მორალში, ჩვენს რწმენაში, როცა ჩვენ შევთანხმდებით საზოგადოება. ერი და ბერი შეთანხმდება ღირებულებებზე, შეთანხმდება იდეაზე, იგივე სამშობლოს იდეაზე. მაშინ მე საფრთხეს ვერც დასავლეთიდან ვხედავ და ვერც ჩრდილოეთიდან და ვერც აღმოსავლეთიდან. თუმცა ჩრდილოეთიდან მომავალი საფრთხე არის თვალნათელი, იმიტომ რომ ის შენთან მოდის და არ ქცემს პატივს. აი ეს აქ კითხვის ნიშანი არ არის. ის შენ პატივს არ ქცემს, როგორც თანასწორს არ გელაპარაკება, შენ სუვერენიტეტს არ ელაპარაკება, შენ ღირებულებებს არ აღიარებს. რა არის ჩვენი ღირებულებები? ჩვენ საუბრობთ ენა მამული სარწმუნოება. ენასთან დაკავშირებით 1978 წელი გავიხსენოთ, როდესაც საბჭოთა კავშირის დროს საკუთარი ენის სტატუსის დაცვა დაგჭირდა და აქ გვაქვს მაგალითად ევროკავშირის 28 წევრი ქვეყანა და 24 ოფიციალური ენა აქვს. მამულთან დაკავშირებით მე მგონი
როცა ჩვენი მიწების 20% ოკუპირებული არის ოკუპანტი რეჟიმის მიერ და ეს ჩრდილოეთია ცალსახად, ჩვენ შეგვიძლია დავინახოთ დასავლეთი როგორ ეპყრობა ერთმანეთის სუვერენიტეტს და მეზობლების სუვერენიტეტს და ტერიტორიულ მთლიანობას. სარწმუნოებას რაც შეეხება, მე ახლა გრანდულად ვერ გამოვდგები, мама უგვიზისაკა და ვერ გამოვდგები ამ დარგში ექსპერტად, მაგრამ ჩემთვის ისევ მაგალითი არსებობს საბერძნეთის მაგალითი, სადაც სახელმწიფოს დონეზე არის აყვანილი მართლმადებლური ეკლესია საბერძნეთში, მალტა სახელმწიფო რელიგია, მალტა, რომელიც ასევე მცირერიცხოვანია, მცირემიწიანია და სახელმწიფო თავარი რელიგია არის მათთვის მართლმადებლობა, ბულგარეთი, რუმინეთი, სადაც მართლმადებლობა არ უშლის ხოლმე სხვა წმენის აღსარებლობას, სხვა მოქალაქეებს, რომელიც სხვა წმენაზე ეწევიან აღსარებლობას, მათ თავის მის მიხედვით ილოცონ. ანუ ეს არის მრავალფეროვანი სამყარო, სადაც ყველაზე მთავარი არის ადამიანის უფლებების დაცვა და მოქალაქე. მამო, ახლა რასაკვირველია გლობალიზაციის პროცესი, მოდით ვთქვათ ასე. საქართველოს უნდა არ უნდა ევროკავშირში გაწევრიანება ჯერ ახლა არავინარი მოიგო, იკლავს თავს არავინ არ იმას ჩვენით მაინდამაინც, მაგრამ ნუ მივისწრაფეთ, კარგი. დავანებოთ ამ პროცესს თავი. არსებობს გლობალიზაცია, რომელიც არ არის დაკავშირებული მარტოოდენ ევროკავშირთან. საზღვრები გაიხსნა, ну, რკინის ფარდა აიხადა საბჭოთა კავშირის შემდგომ, მთელი აღმოსავლეთ ევროპა, ну, დაინგრა ეს სისტემები, რასაც სოციალისტური თუ კომუნისტური, ასე ვთქვათ, სისტემები ერქვა და სახელმწიფოები ერქვა. საზღვრები გაიხსნა, არის ადამიანების მიმოსვლა, რა არის გლობალიზაციისთვის დამახასიათებელი, ეს არის სამუშაო ძალის, კაპიტალის, ადამიანების გადაადგილება, კულტურათა დაახლოვება, შემოვიდა ინტერნეტი, შემოვიდა სოციალური ქსელები, ანუ ხელმისაწვდომი გახდა, ასე ვთქვათ, ძალიან დაახლოვდა, ხო, ხალხები, ერები ერთმანეთს დაუახლოვდნენ და მოდით პირდაპირ ვთქვათ, ახლა რა საკურველია ეს გამოიწვევს და იწვევს კიდევაც კულტურათა ზემოქმედებას, იწვევს კიდევაც ზეგავლენას, ახალი ელემენტების შემოსვლას. ეს არის, ასე ვთქვათ, გარდაუვალი პროცესი, ხო? ეს იქნება საქართველოში, ეს იქნება ნებისმიერი ქვეყნისთვის. აი რისი გვეშინია, რა გვაქვს შიშები? რა გვაშინებს? შიშთან დაკავშირებით, რა ვიცი, მე ესე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში მე ვკლავ როგორც არა ეკლესიის სახელით, იმიტომ რომ მე არა მოკლებ ეკლესიის სახელით, ვისაუბრო, უბრალოდ როგორც ეკლესიის წარმომადგენელი. მე მაინც ვფიქრობ, რომ ეკლესიას არაფერს არ ეშინია, იმიტომ რომ ჩვენი ძალა, ეკლესიის ძალა არის არა ფიზიკური, არა თქვათ ადმინისტრაციულ სიძლიერეში ან საშემდეგ, არამედ უფლის სიტყვებში, რომ ეკლესია იარსებებს სამყაროს აღსასრულამდე. და ეს დაადასტურა ისტორიამ, ეკლესია როგორც დაუცველი მრავალს ეგონა, რომ თქვათ, იგივე ხრუშოვი ვახსენე წაღან, 5 წლის მერე ბოლონ ღდელს აჩვენებდა ტელევიზორში, მაგრამ ანუ ესე ხდებოდა ყოველთვის. ეკლესიას არაფრის ეშინია. უბრალოდ არა, მე ზოგადად ვთქვი ხალხს, მოსახლეობა არის ესეთი განწყობები, მე აბსოლუტურად გეთანხმები. ეკლესია არ არის მარგინალი საზოგადოებისა, მეცაც ვიტყვი, საქართველოს ასეთი ქვეყნები არსებობს, ხო, იგივე საბერძნეთის პრინციპში ესეთი ქვეყანა, ეკლესია საქართველოს არის ქვეყანა, რომელიც სოფხედელობა, ეთნოსური კულტურა, ეს ყველაფერი განუყოფელია მართლმადიდებლობისაგან, ყოველ შემთხვევაში მე არამართლმადიდებლურ ქართულ კულტურას პრინციპში არ ვიცნობ. ეს არის და ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ხო, ერის მაჯის ცემა და გულის ცემა და ეს შიშები ერში, მაი მაგალითად, ახლა კონკრეტულ მაგალითს მოვიყვან. მაშინ ვიყავი მე სწორედ ქობულეთში, როდესაც მოხდა იქ უნდა ისლამური მედრესე უნდა ეშენებინა სასწავლებელი და ღორის თავი მიაჭედეს, ხო? რა თქმა უნდა, იმ წავს იარლიყი მიაწეფეს ეკლესიას, მე ხა იქ ისე ვიყავი, ჩემი მოყრები ცხოვრობენ იქ და ვისვენებდი და იმ წავს ეკლესიას მე იარლი, ესე იგი, ჩამოკიდეს, რომ აი ესეთი და ასეთი და ასეთები არიან ქრისტიანები. აღმოჩნდა, რომ საერთოდ ეს ქრისტიანების გაკეთებული საერთოდ არ იყო. Ну, მონათრულების ალბათ კი, მაგრამ იმიტომ რომ იქვე ეს ღორი იქვე შეწვეს და ის იყო მარხვის დღე და მარხვის დღეს არავინ არ ჩამდა. ხო, მაგრამ მე რა იყო გავასაუბროთ ჩვენ ყველა სასულიერო პირს, მე თვითონ მაინტერესებდა ეს თემა და აღმოჩნდა, რომ არავის საქმის კურსი არ იყო, ეს ისე მოხდა. და მისესი საბოლოჯოში გაირკვარა, იყო ხომ არ ვიცი ეს იარლიყი რამდენად ჩამოშორებული აქ ეკლესიას, მაგრამ მისესი უდგომარებდა იმაში, რომ იქაურ მოსახლეობას, თქვა თვით მუსლიმებსაც კი, რომლებიც ქართველები არიან, ხო,
აქვთ როგორ გითხრათ ხა გენეტიკური თუ რაღაც შინაგანი მახსოვრობა ეს გენეტიკური შიში ოსმალეთის ინტერვენციისა და ძალიან და ესეთ სასწავლებლებს ისინი აღიქვავენ როგორც ინტერვენციის მცდელობათ, იმიტომ რომ სულ მუდამ ხდება იქ ქართველი ბავშვების გადინება იქ თურქეთში, სადაც ასწავლიან, მერე ფაქტურად ისინი უკვე ჩამოდიან არა როგორც უკვე ქართველები, თუმცა გენეტიკურად ქართველები არიან და ატარებენ თურქულ და ისლამურ პოლიტიკას. ეს არის სულთან ეს მომენტი იყო და ამიტომ ეს იყო ქართველი კაცის შიში და ახინდან გამომდინარე გააკეთა ეს პროტესტის ნიშნად, რომ ეს არ გვინდა და ამიტომ ქართველი ხალხის მაჩისება რა ძალიან მნიშვნელოვანი და აგერ ამ საკითხშიც ხო აი რეფერენდუმი ახსენეთ და როცა საბჭოთა კავშირის გამოვეყავით ხო და დიდი ბრძოლა და მე სამბრძოლის თანამონაწილე ვარ და ძალიან ვამაყოფამით მაშინ რისკაცი ვიყავი და 9 აპრილის მონაწილეს ნიშაბის მოხვედრილი და ნუ ამაში ჩართული ვიყავი მთლიანად ხო იმის მერე რაღაც რაღაცები შეიცვალა მაშინ ჩვენ რომ ჩვენიერი რომ გამოიყო ემას ხო ის საფრთხე ხო გასაგები იყო აშკარად იყო საბჭოთა რუსეთი და დასავლეთისკენ იხედებოდა ქართველი კაცი მაგრამ 2000 აი მე შეიძლება ვწდები მე ხო სტატისტიკო წაკითხული მაქვს რომ წაკითხულს მე არ ვენდობი მე რაც მე მიგძვნია მე ჩემს გარშემო ძალიან ბევრი ხალხია მე ღდელი რო ვარ ამიტომ უბრალოდ ხალხის მდგომარეობა განწყობები როგორ იცვლება ხო 2003 წლის მერე აი ეს ვიღაცა თუ ამ სტატისტიკულ გამოკვლევას ჩაატარებს და დარწმუნდება 2003 წლის მერე სუსტდება შიში ჩრდილოეთისა და ძლიერდება შიში დასავლეთისა 2003 წლის მერე და ჩემ და გასაოცრად შეიძლება ეს ვიღაცას არ მოსწონს მაგრამ თვით 2008 წლის იმ кошмарული დღეების მერეც კი ეს ვექტორი არ შესუსტებულა ეს ცვალებადობა და აი ამაში თქვენ თქვით რომ ჩვენი ბრალია კი ბატონო მეც გეთანხმები როცა ქართული კაცი ღირსებას დაკარგავს ხო და საკუთარი არ უყურს და საკუთარ სიწმინდეს არ უფრთხილდება იმისთვის ყველაფერი სულ ერთი ხდება და როდესაც ჩვენ ხედავთ ერთი მუჭა ჯგუფები ორგანიზაციები როგორ მოქმედებენ აი მაგალითად ვიღაცამ ესე რომ შეაფასოს თუ ჩვენთვის გადარჩენა არის დასავლეთი მაშინ და სახელმწიფოებრიობა ეს სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით დასავლეთის წინააღმდეგ ვინც რაიმე შემოქმედებას ჩადის ის დესტრუქციულიას მოქმედება სახელმწიფოებრივი თვალსაზრისით მაშინ ეს ადამიანები არიან ისინი ვინც ქართულ ხალხს დასავლეთს აი ამგვარად აჩვენებენ და ფაქტობრივად ქართულმა კაცმა დასავლეთი გააიგივა უზნობის პროპაგანდასთან ჩვენ ხო ვიცით ეს ერთი მუჭა ხალხია ესენი ხო ის პატარა მცირე არასამთავრობები რომლებიც ეხსმიან ეკლესიას ეხსმიან ოჯახის ინსტიტუტს და ასე შემდეგ ქართულ კულტურას ქართულ ზნეობას ამან განაპირობა ეს ჩვენ ამ კითხვას ყველგან ვსაუბრობთ ხო ესეა ხო კი მაგრამ რატო ხდე რატო გველაპარაკებიან დასავლეთის სახელით ეს ადამიანები ღვთისმშობელზე რო ესეთი ფრესკა და ესეთი ის ხო მთელი დასავლური რენესანსი ღვთისმშობელი რომ არ იყოს რა იქნებოდა დასავლეთის რენესანსი წარმოგიდგენია აი ეს არის ნაცნობებიც რომ საერთოდ ჭრილზე უნდა გავიდეთ და გავაგრძელებთ საუბარს 3 წუთის შემდეგ ვაგრძელებთ ჩვენ გადაცემას საუბრობთ საქართველოს გადაცემის სახელია საქართველოს და ევროკავშირი საუბრობთ საქართველოს ინტეგრაციის პროცესებზე შესვენებამდე უფრო სწორად სარეკლამო წვრილამდე ჩვენ ვისაუბრეთ იმ მიზეზებზე მოკლედ მე მოვიხილეთ ეს პროცესი და მამა თეოდორემ ბოლოს დაასრულა თავი საუბარი იმასთან დაკავშირებით რომ რაღაც უკუ პროცესი იწყება ევროპასთან და ევროპულ არჩევანთან დაკავშირებით და გარკვეულწილად ეს ბოლო წლების ასე ვთქვათ მოვლენა არის და მანამდე 2003 წლამდე უფრო ძლიერი იყო თვითონ ქართული განწყობა ქართულ მოსახლეობის განწყობა მიუხედავად იმისა რომ 2007-ში ჩატარდა ის ცნობილი ასე ვთქვათ რეფერენდუმი არ ვიცი პლებისიტი უფრო სწორად თუ რეფერენდუმი როდის ჩატარდა 2008 იანვარში არა, ნატოსთან დაკავშირებული 2007-ში არის ხო? 2008 წლის იანვარში საპრეზიდენტო არჩევნებთან. ბუდიშით. აი, ელენე, მაინტერესებს თქვენი აზრით, რა უწყობს ხალხს? ჩემი მოკლე ჩემი აზრი ესეთია, მაგალითად, რომ საქართველოში ეს განწყობები ბოლო ხანს გაძლიერდა და ეს გაძლიერება გამოიწვია რუსეთის ქმედებებმა ყირიმში და დონბასში. ანუ ხო მე როდესაც მიხდება უბრალოდ ჩემ მეზობლებთან, მეგობრებთან, ადამიანებთან, რომლებიც პოლიტიკაში არ არიან ჩართულები, საუბარი, ისინი ცალსახად აცხადებენ, რომ იცით, ჩვენ გვინდოდა დამოუკიდებლობა და საბჭოთა კავშირმა მოგვიწყოს 9 აპრილი. ჩვენ გვინდოდა დასავლეთისკენ წასვლა და გვინდა დასავლური არჩევანი მოგვიწყეს უფრო სწორად დამოუკიდებლობას მოყომერი აფხაზეთი და ცხინვალის რეგიონი. ჩვენ მოვინდომეთ დასავლეთისკენ სვლა
და რუსეთმა მოახდინა ამ ტერიტორიების ანექსია. რუსეთი არის ჩვენი მტერი, იძახიანეს ხალხი, მაგრამ ნახეთ რა საკეთებს პუტინი, ხო? პუტინი არის დაუსჯელი, მან ანექსია მოახდინა, გაუსრულ თოფის გაუსრულად მოახდინა ყირიმის ანექსია და აგერ ორი დიდი ტერიტორია რუსეთის ორი ოლქი, ხო, დონბასი, ლუგანსკი და მეორე რომელი არის დონეცკი, ფაქტობრივად ასევე მის კონტროლქვეშ გადავიდა. იგივე სირიაში ახლა ბოლოს ვიცით რომ დაიწყო საჰაერო დარტყმები რუსეთმა და იმის მაგივრად რომ იგი ძირითადად ებრძოლოს ასე ვთქვათ ისლამის ფუნდამენტალისტებს, მხარს უფრო მეტად ბომბავს და ესე სხვა ეომება, ასე ვთქვათ იმ ოპოზიციას, რომელიც ასადის ოპოზიცია. ამ შემთხვევაში და ასეთ იმაში დასავლეთი ფაქტობრივად, მოდი ვთქვათ, დასავლეთის რეაქცია ამაზე არ არის სათანადო და ხალხი გძნობს და ფიქრობს, ასე ვთქვათ, ყოველ შემთხვევაში ჩემთან ლაპარაკში მეურს უთქია, რომ აი დასავლეთი ჩვენ ვერაფერს ვერ გშველის, ხო? ჩვენ კი არა, უკრაინას ვერ უშველა, მოლდოვას ვერ უშველა და ასე შემდეგ. თუმცა ამის გარდა კიდევ რა შეიძლება? პატა, იმენად დიდი თემა არის ზოგადად საქართველოს და ევროკავშირი, ხო? იმდენ საკითხ შეეხე, რომ ერთ გადაცემაში არის ძალიან რთული ამ თემებზე საუბარი. რადგან ეს მხოლოდ დასაწყისია, მოდი მაინც ვისაუბრებ იმაზე, რა გვინდა ჩვენ. იმიტომ რომ თქვათ როგორი არის, ფაქტობრივად იგივე პუტინის ქალიშვილი ჰოლანდიაში სწავლობდა და ცხოვრობდა და ყველა მაღალჩინოსანი რო აიღო კოთ რუსეთის ფედერაციის მათი შვილები განათლებას იღებენ დიდ ბრიტანეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში. არა, ანუ ეს ხალხი რას იძახის, იცით რომ აი რა ვქნათ, აი მოდით მარტო ვართ ფაქტობრივად დარჩენილები. შეშფოთდა დასავლეთი, გამოითქვა შეშფოთება, მაგრამ მე რა, ყოველ წუთში იტაცებენ ჩემ მოქალაქეებს, გადაყავთ ცხინვალის იზოლატორში. რა ვიცი, საშინელებები ხდება გალის რაიონში. ბოდი თქვა აპარტეიდია რა ფაქტობრივად, ხო? ეს რა არის? ვერ დაგეთანხმები რომ მარტო ვართ ჩვენ დარჩენილები? არა ვართ ჩვენ მარტო დარჩენილები. არა, მე განწყობას ვხდები. ხო, მესმის, ამიტომ მე მაგ განწყობებს ყოველ დღე ხვდები. ძალიან ხშირად ყოველ დღე ჩვენ მოქალაქეებთან შეხვედრები გვაქვს სოფლებში, რაიონებში, ფერმერებთან. თუ ძალიან აქტიურად მუშაობთ. ანუ ეს განწყობები კარგად ვიცი, მაგრამ მე მინდა ვთქვა ეს 2003 წლიდან ევრო ინტეგრაციისა და დასავლეთისადმი მხარდაჭერის კლებას ცოტა მე ვიდავებდი, იმიტომ რომ ყველა კულევა რომელიც ჩვენ მიგვიღია 2003 წლიდან 2008 წელი, 9 წელი, ომის პერიოდი, შემდგომი პერიოდი, ცალსახად არის მხარდაჭერა მაღალი. იყო მხარდაჭერა და ვამბობდით რომ პრაქტიკულად ჩვენ კონსენსუსი გვაქვს საქართველოს ევროპული ინტეგრაციის მიმართულებით და განწყობებით შესაბამისად მაღალი იყო. თუმცა ემოციებზე იყო დაყრდნობილი, მე უფრო მიზეს აკვხედავ, რომ ეს იყოს ემოციური საზოგადოების ემოციური დამოკიდებულება და აკლდა მას ინფორმაციულობა, აკლდა მას განმარტება, თუ რას უკავშირდებოდა ევროინტეგრაციის პროცესი. 12 წლიდან შეიცვალა მიდგომები, ყურადღება გამახვილდა უფრო საგანმანათლებლო პოლიტიკაზე, საინფორმაციო პოლიტიკაზე, მე განათლების სექტორს არ გულისხმობ. გულისხმობ საგანმანათლებლო შეხვედრებს, რასაც ჩვენ ვაწარმოებთ უშუალოდ, რომ აი რა არის ევროკავშირი, რა ღირებულებებია, რა საფრთხეებია, როგორ ვისარგებლო მე, გლეხი რო ვარ სოფელში და საქონელი რომ ყავს დღეს მე, რა შემიძლია გავაკეთო და როგორ ვისარგებლო ევროპული პროექტებით. აი როცა უკვე ამაზე მივიდა საუბარი და ჩვენ საუბრობთ, რომ აი წინ მივდივართ, მე ვერ გლეხი გრძნობს, რომ განცდა აქვს, რომ ეს არის ელიტარული პროცესი. ეს გლეხს არ ეხება, ეს რაღაც საზოგადოების ელიტარულ ფენას ეხება და მასთან არ მიდის. აი სწორედ აი ამის დარღვევა არის საჭირო და უნდა ვთქვათ, რომ ეს პროცესი უკვე მიმდინარეობს და ყველა მოქალაქისთვის არის ეს პროცესი. ყველას აქვს თავისი ადგილი ამ პროცესში და ეს არის ყველაზე რთული. ინფორმირება საზოგადოების, რა პროცესია, რა საფრთხეებს უკავშირდება, რას უნდა ველოდოთ ჩვენ ამ პროცესისგან, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. ხა ევრო ჩვენ მარტონი არა ვართ, მარტონი რო ვიყოთ, კაცლებეთ მარტივი იქნებოდა ჩვენი მტრისთვის აქ სიტუაციის დასრულება. მე ასე ვფიქრობ, მარტო ნამდვილად არა ვართ, უბრალოდ ვართ ძალიან რთულ გეოპოლიტიკურ გარემოში, როცა ჯერ თამაშის წესები არ არის შეჯერებული და არ არის შეთანხმებული. აი ესეთ პროცესში ვიმყოფებით, მაგრამ ეხლა მე ძალიან მაინტერესებს თავმოყარე ერი, პატარა ერი, რომელსაც აქვს განვითარების ისტორია. ძალიან დიდი ისტორია, რომელსაც აქვს ძალიან დიდი ღირებულებები, რომელსაც პატივს ცემს თავის წარსულს, აწმყოს და მომავალს, ხო, შესაბამისად. აი მაინტერესებს, რამდენჯერ შეიძლება ამ ასეთმა ერმა თავისი სტრატეგიული მიზანი, ქვეყნის სამშობლოს განვითარების მიზანი შეცვალოს საუკუნეში, ვთქვათ, ერთხელ, ორჯერ, სამჯერ, ყოველი წინააღმდეგობის
მიხედვით, თუ უნდა დაისახოს თავისი მიზანი, ერი ბერი შეთანხმდეს და მისკენ სულა უნდა იყოს მიზანი მიმართული. შეიძლება ტაქტიკა შევცვალოთ, შეიძლება სადღაც ტონი შევარბილოთ, სადღაც ლავირება გავაკეთოთ, ეს უკვე პოლიტიკაზეა და ხელოვნებაზეა, მაგრამ მიზანი რა გვინდა ჩვენ? გვინდა ვიყოთ დამოუკიდებელი ქვეყანა, სადაც ჩვენი მოქალაქეები ქართულად საუბრობენ, სადაც ვიც ქართულად ვერ საუბრობს, მაგრამ ჩვენი მოქალაქე ამას პატივს სცემთ, სადაც მართლმადიდებლობა არის ჩვენთვის მისაღები რელიგია და უმრავლესობის რელიგია, მაგრამ ვიც არ არის მართლმადიდებელი და საქართველოს მოქალაქეა, მასაც პატივს სცემთ. სადაც თანასწორია, სადაც კეთილდღეობა ყველასათვის მიღწევადია, განათლება ყველასათვის მიღწევადია, სადაც არ უნდა გვეშინოდეს ხვანდელი დღის გათენება. იგივე საოკუპაციო ზოლთან ცხოვრებ მოქალაქეს თავისი წინაპრის საფლავზე მისვლის საშუალება უნდა გვინდა ჩვენ ასეთი საზოგადოება? თუ ჩვენ გვინდა, რომ სულ ერთია, ოღონდ ვიყოთ, აი როგორც თქვენ ბზანეთ ხრუშოვის პერიოდი, ხმ მე არ მახსოვს ხრუშოვის პერიოდი, ალბათ ჩემ და საბედნიეროდ, მაგრამ აიც მოსწრებული ვარ კომკავშირს და ამიტომაც განწყობებზე აისახა თქვენს განწყობებზე ლავდილად. არა, აისახება, იმიტომ რომ ლამაზი სიტყვებით მოგთამა მთელი არის ძალიან ადვილია საქმეა მთავარი. და მაშინ ანუ ჩვენთვის რა არის მთავარი? რომ ვიყოთ შვიდობა გქონდეს, ნუ არქიპოსეთურის მაგალითი ალბათ, და გვირაბის ბოლოს სადღაც სილათლე იყოს და არ ვიცოდეთ რას ვაკეთებთ, ხო? ანუ გვინდა რომ ვიყოთ დამოუკიდებლები, თუ არ გვინდა? თუ არ გვინდა გაცილებით მარტივია გამოსავალი. თუ გვინდა, დამოუკიდებლობა არის სირთულესთან დაკავშირებული. ბენჟამინ ფრანკლინს აქვს ნათქვამი, რომ დამოუკიდებლობის უსაფრთხოების გამო დამოუკიდებლობა არ უნდა შეწიროთ, რომ არც ერთის ღირსი არ ახარ არც დამოუკიდებლობის და არც უსაფრთხოების და ორივეს დაკარგავ. ანუ გვინდა ჩვენ დამოუკიდებლობა, ეს არის დამოუკიდებლობისათვის ბრძოლა. იმიტომ რომ ჩვენმა შვილებმა ქართულად შეძლოთ საუბარი, მართლმადიდებლები იყვნენ და ჩვენი ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა მომავალში მაინც გვესახებოდეს შესაძლებლად. რაც შეეხება მიზეზებსაც ვისაუბრებდი, რატომ ხდება, მეც ვაკვირდები და გრძნობ, რომ უფრო რუსული განწყობები ძლიერდება. მე პირიქით ვფიქრობ, რომ აქ რუსული პროპაგანდის შედეგებია. იმიტომ რომ ძალიან სერიოზულად მუშაობს რუსული საინფორმაციო მანქანა. მუშაობს ყველა დონეზე. თქვენ ყურადღება გამახვილეთ თურქეთში განათლების მსურველებზე და განათლების მისაღებად წასულები რო ბრუნდებიან უკან და უკვე სხვა მენტალიტეტით ბრუნდებიან აღნიშნეთ, მაგრამ რუსეთმა გახსნა უკვე განათლების შესაძლებლობა. ჩემთვის, როგორც აი ამ სფეროში ჩართული ადამიანისთვის, გარკვეულ საფრთხეს წარმოადგენს. რა თქმა უნდა, განათლება ყველასათვის კარგია და რაც არ უნდა მეტი განათლება მიიღოს ჩვენმა მოქალაქემა, უკეთესია, მაგრამ როდესაც ის ქვეყანა არის ოკუპანტი, როდესაც ის შენ სახელმწიფოებრიობას პატივს არ სცემს, ჩემთვის საფრთხეს წარმოადგენს. თუ ამწუთიერს არა, უახლოესი მომავლისას მაინც. ასევე გამოყენებული არის სხვადასხვა ჰუმანიტარული მისიით დაარსებული არასამთავრობო ორგანიზაციები, ფონდები, კეთილი განზრახვით ჰუმანიტარული დახმარებებით შემოდის მათი ზეგავლენა ნელ-ნელა და ყველაზე მთავარი საინფორმაციო პოლიტიკა, პროპაგანდა, სატელევიზიო სივრცეში არსებული, განსაკუთრებით ჩვენი მოქალაქეებისათვის, ვინც ვერ ფლობს სახელმწიფო ენას და ცხოვრობს საოკუპაციო ზოლთან ან ეთნიკური უმცირესობებით დასახლებულ რეგიონებში. ასე რომ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი საფრთხე, ჩვენ დგავართ არა ხოლო თქვა ევროპისკენ წავალთ თუ არ წავალთ ამ საფრთხესთან, ჩვენ დგავართ ჩვენი სახელმწიფოებრიობის გადარჩენის საფრთხესთან და აქ გვმართებს ჩვენ გაერთიანება, იმიტომ რომ ვერც ერი და ვერც ბერი ცალ-ცალკე ამას ვერ შევძლებთ. სამშობლოს გაგება უნდა გავაძლიეროთ, განსაკუთრებით მომავალ თაობაში, სადაც მოტივაცია და პატრიოტიზმი ალბათ დამეთანხმებით პატა თანდათანობით კნინდება. საუბარი არ არის ევროპულ ღირებულებებზე, აქ საუბარი არის სამშობლოს განცდაზე, პატრიოტიზმზე, შენი ქვეყნის სიყვარულზე, რაც ჩვენდა სამწუხაროდ თანდათან ნიველირებულია და თანდათან ქარწყლდება. აი აქ არის სამუშაო ყველაზე მთავარი და აი ამითი მე ვფიქრობ გადარჩენაც სწორედ აქ არის. ბატონო, მართალია, მე ელენეს მინდა რამოდენიმე თავის ას გამოთქმულ შეხედულებასთან დაკავშირებით დავეთანხმო. ჩვენ ვიცით 2008 წლის ომის დროს თუ რა აქტიურად იდგა ჩვენ გვერდზე დასავლეთი და ფაქტობრივად მოდი ვთქვათ, რომ მათ შეასრულეს მთავარი შემაკავებელის ფუნქცია, თორე ჩვენი რა ჯარი ვიცით ახლა უკვე რა დღეში იყო, ფაქტობრივად თბილისის მიდამოებსთან იყო მოსული და ოქტომბრივად უკვე ძალიან ასე ვთქვათ, მოდი ვთქვათ, დემორალიზებული იყო, არა მარტო ჯარი, არამედ საზოგადოებაც. და მე გამახსენდება, მახსოვს სულ ახლახანს არაერთი წლის წინ დაახლოებით ჟირინოვსკის სიტყვები, რომ ბაქ ფაქტობრივად აღიარა, რომ
ისრაც მოხდა 2008 წელსში, მაინც ვერ შეაჩერა საქართველოს სულ ასე თქვა დასავლეთისკენ და რუსეთის სიტყვებით თქვა რუსულად თვითყვი გრუზი ნუჟნა ბლა ვაცილი კომბრაც. ანუ საქართველოს ჩვენ თავიდან ბოლომდე უნდა აგვეხო, ნუ გაგვეჩერებინა ესეთი რაღაცა. ხოლო ცდილში საქმე მიუხედავად ამ ტენდენციებისა, მე მაინც ძალიან იმედიანად ვარ განწყობილი, იმიტომ რომ სუმა ხსენდება, აი ეს თბილისში ეს მომხდარი დიდი უბედურება, სტიქია და იქ ფაქტობრივად ყველა იქ მონაწილეობდა, რასაკვირველია, საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესია ერთ-ერთი პირველი გამოეხმაურა ამ უბედურებას. სხვა სასულიერო, სხვა რელიგიური გაერთიანებებს, მაგალითად ებრაულმა თემა საკმაოდ სოლიდური თანხა შეაგროვა, მუსლიმები მოვიდნენ დასახმარებლად, მუსლიმური თემები და ასე შემდეგ, მაგრამ ყველაზე კარგი და ყველაზე ესე თქვა სასიხარულო დავინახე ის, რომ ფაქტობრივად ახალგაზრდობა მაიღო, ესე იგი ეს სამუშაოები, სამუშაოების ყველაზე თავის ხელში და აი გამოჩნდა, რომ ესე იგი ამ დამოუკიდებლობის ეტაპში, დამოუკიდებლობის პერიოდში დაბადებული და გაზრდილები ცოტა სხვანაირად უყურებენ თავის სამშობლოს, უფრო მეტად გრძნობენ, რომ ეს მათი ქვეყანაა, მათი არ არის ვიღაცის ნაწილი და ეს ჩემთვის ძალიან ასე ვთქვათ სასიხარულო იყო. იცით რა შესაძქმე, ჩვენ უნდა გვახსოვდეს ერთი რამ, რომ არ შეიძლება ჩვენი, ახლა არ ვიცი, ეს მაინც პოლიტიკას ეხება, ხო? ინგლისელებს არ ხდება ესეთ გამოთქმა, ხო? დიდ ბრიტანეთს არ ყავს მუდმივი მტრები, ჩვენ ყავს, ჩვენ გვაქვს მუდმივი ინტერესები, ხო? ეს პოლიტიკა-პოლიტიკად. მე ვთვლი, რომ ბევრი ის პროცესი, რაც საქართველოში მიდის, რაც ჩვენთან ხდება, იგივე სტერეოტიპები, ისე როგორც ჩვენი რაღაც მდგომარეობა, უპირველეს ყოვლისა ჩვენ თავში უნდა ვეცებოთ. ჩვენ რატოგაც გვაქვს ესეთი დამოკიდებულება, რომ სულ მუდმივად მტერი რასაკვირველია ჩვენ ისტორიულად არც გვაქვს და არც ახლა გვაკლია, მაგრამ ბევრ ჩვენ უბედურებას, ბევრ ჩვენ ნაკლს და ასე შემდეგ რაღაცა სხვა მხარეს და სხვას ვაბრალებთ და არ გვინდა ჩვენს თავში ჩახედვა. იგივე რაც ახლა პროცესებზე ვთქვით ჩვენ, იგივე მამო ის ხალხი არის, ხომ? მე არ ვარყოფ იმას, რომ საქართველოში დღეს არსებობს პოლიტიკური ისლამის პრობლემა. ანამდვილად არ ვარყოფ. საქართველო იმყოფება ისეთ არეალში, სადაც ძალიან ახლოს არის ჩვენთან, თუნდაც ის საბრძოლო მოქმედებები, რაც მიმდინარეობს სირიაში, ჩვენთან ძალიან ახლოს არის ფუნდამენტალური, ასე ვთქვათ, ისლამის მიმდევარი კი არა, სადაც და სახელმწიფო რელიგიაა, მაგალითად ახლა ირანში და თეოკრატიული სახელმწიფო ირანი და არაბეთის ნახევარკუნძულზე და რასაკვირველია, საკმაოდ დიდი ფინანსური შემოდინებები შემოდის საქართველოში. სხვათაშორის ირანის დაზვერვა, ესე ძლიერ მე ამის მაგალითები ვიცი, ისე ძლიერად მუშაობს ირანის დაზვერვა, ყველაფერი იციან, აბსოლუტურად რა ხდება. კი, ყველაფერი იციან, ასე რომ და ასევე თურქეთი ძალიან ასე და ჩვენ ტერიტორიები თურქეთს იმდენი აქვს აღებული კიდე, რომ თურქეთს დაზვერვაც არ მოიკლებს. არ მოიკლებს რუსეთის რუსეთს. არა, ხო, ამიტომ აქ ცალსახად აქ ჩვენს გარშემო ძალიან რთული სიტუაცია და ამასთანაც აზერბაიჯანის პრეზიდენტი იყო ჩამოსული და პატრიარქი თავის სიტყვაში შეეუბნება, რომ ჩვენ აქ 300-მდე მეჩეთი გვაქვს გახსნილი და დამოკიდებულება ესეთი გვაქვს და ეგ და თქვენც რომ ესეთი კონდეს და ეს ორჯერ გამომეორა პატრიარქმა. იქიდან პასუხი ნული იყო. საერთოდ არ უხსენები ეს თემა. ეს არ არის დაცინვა. თუმცა აზერბაიჯანის პრეზიდენტმა ძალიან საინტერესო ფრაზა უთხრა აზერბაიჯანულენოვან მოსახლეობას, ჩვენს მოქალაქეებს. ისწავლეთ ქართული. ისწავლეთ ქართული და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. კი, მაგრამ ზუსტად აღეთქმა მიყავს მომო მეცაუბარი, რომ აი ახლა თქვათ ესეთი რამე, რომ საინგილოს პრობლემა არის სერიოზული პრობლემა და ვიცით იქ დაახლოებით 9000 ქართველია, ქრისტიანი ქართველი, თორე უფრო მეტი არის ისე ქართველი. რობელთაც ისლამი აქვს მიღებული. თქვათ, ვისი პრობლემაა ეს? გასაგებია, ახლა მე ვესწრებოდი ამ შეხვედრას, რომელზეც თქვენ მზადდებით და პატრიარქს, ახლა პატრიარქი სხვასთან ერთად ძალიან დიდი დიპლომატიც არის და მან ძალიან დიპლომატიურად მიანიშნა ალიევს, რომ მარა იმა ხო ხმარ და სამაზე ეს თემა საერთო ვითომ არ გაუგონია. ხო, მაგრამ მოდი თქვათ, ასე ვინ უნდა მუშაობდეს ამაზე? ამაზე უნდა მუშაობდეს შესაბამისი სახელმწიფო სტრუქტურები, ისე ჩვენ უნდა მუშაობდეთ, ჩვენ უნდა სვამდეთ, დავაყენოთ ეს საკითხი და ასე შემდეგ, ხო? ანუ მოდი თქვათ, ყველა ქვეყანას აქვს თავისი გარკვეული ინტერესი და ამ ინტერესს იგი თავისებურად სხვადასხვა გზებით ატარებს. არ არის ახლა ზოგი არის აგრესიული, ზოგი მოდის ზალით, უშეთი მაგალითად, რუსეთსაც თავის ინტერესები აქვს და ჩვენ ეს უნდა ვიცოდეთ რა ინტერესები. გასაკვირველი ინტერესები, მაგრამ განვასხვაოთ ახლა. რაგე უკრაინას რა დაემართა? კი ბატონო, განვასხვაოთ ახლა ჩვენ. რუსეთის ინტერესები მე მგონი გაცილებით მარტივი ამოსაცნობია, ვიდრე სხვათა ინტერესები. ჩვენთან მიმართება შეგვიძლია. რუსეთის ინტერესები ისევე უნდა იქნას გათვალისწინებთ. ჩვენ ახლა აზერბაიჯანის ინტერესებს ხო ვითვალისწინებთ და ხო არ ვასკდებით იმის გამო, რომ იქ პრობლემებს გვი
გვიქმნის დავით გარეჩი და პრობლემებს გვიქმნის იქ რომ ჩვენ ქართულ მოსახლეობას ქონდეს წირვა ლოცვა და ქართული ლიტერატურა. მაგრამ არ ვასკდებით ამის გამო. თანამშრომლო დიპლომატია აზერბაიჯანთან დიპლომატიას ვეწევით, თურქეთთან დიპლომატიას ვეწევით. ჩვენ შეიძლება თურქეთსაც რაღაცები გაუპროტესტოთ და შევეჯახოთ ახლა. არა, შეძახოთ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენ მერაზე ვსაუბრობ, ჩვენი ინტერესები 2008-ში გარბოდნენ იქიდან ნახევარი ელიტარული ნაწილი საქართველოსა. არა, ეხლა როცა ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებზე ვსაუბრობთ, არის ხოლმე დაძაბული სიტუაციები, ხო, ორ ქვეყანას დამოუკიდებელ ქვეყნებს ყოველს თავის ინტერესი აქვს და თავის ინტერესთან გამომდინარე მოქმედებს ის, ხო? ჩვენ უნდა ვიყოთ ამიტომ ძლიერები, ჩვენ უნდა შეგვეძლოს ჩვენი ინტერესების დაცვა და სხვას არ მივცეთ საშუალება, რომ ჩვენი ინტერესები დააკლიოს. რაც შეეხება და ამ ქვეყნებთან თქვენ რომელსაც ბრძანებთ, თურქეთი ახსენეთ და აზერბაიჯანი. თურქეთი და აზერბაიჯანი ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას, ჩვენს სუვერენიტეტს პატივისცემთ. 25 წელია რაც დამოუკიდებლები ვართ და ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას და ჩვენს სუვერენიტეტს პატივს სცემს. ყველგან აფიქსირებს, ყველგან გვერდში კვიდგას. რაც ამიტომ არის მე ვერ დავაყენებ ნამდვილად რუსეთს ერთ სიბრტყეზე ვერც ერთ მეზობელთან ან სხვა პარტნიორთან სტრატეგიული იქნება თქვა თუ უფრო შორეული პარტნიორი დღეს, იმიტომ რომ რუსეთი არის ოკუპანტი ქვეყანა, რომელიც არ ცნობს ჩვენს დამოუკიდებლობას, არ ცნობს ჩვენს ტერიტორიულ მთლიანობას და მისი ინტერესი არის ცალსახა. თუ ჩვენ აზერბაიჯანთან შეიძლება რაღაც პრობლემური საკითხი გვადგას ორმხრივ ურთიერთობებში, ასევე სხვა ქვეყნებთან, თუმცა მე ვფიქრობ, რომ ეს არის ჩვეულებრივი ურთიერთობები ორ ქვეყანას შორის და აი ეს დიპლომატიური ძალისხმევით და ურთიერთობებით გადაიჭრება რუსეთთან დაკავშირებით ამ სიბრტყეზე საუბარი რა თქმა უნდა არ შეიძლება. გასა დიდი ბოდი მოპატეთ მაბო, ჩვენ მე მანეჩნეს რომ მხოლოდ ერთი წუთი დაგვჭა, თუ უფრო მცირე, ძალიან მოკლედ რო დავასრულოთ. მე მგონია ისტორიულ რაკურსში ვიტყვია 1918-21 წლების საქართველო, როდესაც ჩვენ აღმოჩნდით რუსეთის იმპერიის ქვეშ ხელმეორედ, უკვე საბჭოთა რუსეთის იმპერიის ქვეშ და იმის წინა პერიოდი როგორი იყო, ეს სამი წელიწადი როგორი ქონდა. ჩვენ ქონდა მისწრაფება დასავლეთისაკენ, მაგრამ და მახსოვს ეს ცნობილი ისტორიული ფაქტია, ხო, დამოუკიდებლობა რო გამოცხადა ქაქუცას ცეკვავდა ეს ჩვენი ეროვნული გმირი და სულ ამბობ ხოლმე კაცო რა აცეკვებდა ქაქუცას, როდესაც ხელისუფლებაში მოვიდნენ ადამიანები, რომლებიც სულით ილიას მკვლელები იყვნენ და გარდა ამისა რა აცეკვებდა ქაქუცას, როდესაც აესეც საქართველოში ცოტახანში კლავენ კათოლიკოს პატრიარქს და მეორე კათოლიკოს პატრიარქს აგდებენ თავრობის სახლიდან სიტყვებით, რომ ჩვენ არ დაუშვებთ სახელმწიფოს არსებობას და ლეონიდა ეუნება პატრიარქი მაშინ ჯორდანიას, რომ ის კვამლი, რომელიც ჩვენ გელათში დაანთებ, გელათი გაძარცვალს, ასე ეკლესიის ძარცვა დაიწყო ჯორდანიამ, ის კვამლი, რომელიც ჩვენ გელათში დაანთებ, მთელ საქართველოს გააწითლებს. რაღაცას ამბობდი, ჩვენი ბრალეულობა, ჩვენ რო არ გვაქვს ორიენტირი სამშობლო, მაგრამ ეს სამშობლო ქართველი კაცისათვის განუყოფელი იყო ქრისტესაგან და როდესაც ეს ორიენტირი დარღვეულია, მერე უკვე მოდის ჯალათი და ჯალათის კუნძზე თავი რო გიდევს და ნაჯახი რო ხვდება, შენ ვერ გააპროტესტებ ნაჯახის წინააღმდეგ, ვერც ჯალათის წინააღმდეგ და ვერც კუნძის წინააღმდეგ, მანამდე უნდა გეფიქრა თავი არ უნდა დაგედო. აი ეს არის მე დავასრულე თქვენივე მაგალითებიდან, თქვენ აღსნიშნეთ რომ ორჯერ გამოვიარეთ ჩვენ და პრაქტიკულად იგივე გზასე ვთქევართ ღმერთმა დაიფაროს მესამე ამის გამეორება, მაგრამ მიზეზები თუ იგივე იქნა, მიზეზები გესმით, მიზეზები თავისუფლება ქრისტეს გარეშე, მე როგორ ძღვდელს ჩემთვის ეს გავგებარი რაღაცა, დიახ, მაგრამ რა მოიტანა იმან ყველამ ნახეთ, ერთად გომა როცა არ შეგვიძლია ჩვენ მაშინ მტერი ადვილად გვიპყრობს, ეხლა ეს მარტო ანდაზა არ არის, ეს არის ჩვენი გამოცდილება და ნუ ძალიან რთული არის ეხლა ეს მოკლე საუბარი პატა, მაგრამ მომავალში მეფიქრობ ბევრი თემა გვექნება განსახილველი. კარგი, თურმეს მადლობას მოგახსენებთ. არ ვიცით, ეს იყო პირველი გადაცემა. ეს არის ჩვენ შევეხეთ ძალიან უზარმაზარ თემას შევეხეთ, რომელიც, რა ვიცი, თითო რაღაც საკითხზე შეიძლება გადაცემების მთელი ციკლი დაიგვიოს. ნახოთ, ჩვენ მომავალში შევთავაზებთ ჩვენ მაყურებელს მსგავს საკითხებზე მსჯელობას, ნახოთ რა გამოდის. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. მე შევეხეთ.